როგორი გარემო იყო გამოცდაზე? არა, ჩავლებრი. თავს ესა გზამდე, როგორც საკუთარ სამ. და ტესტი თუ იყო რთული? ახლარუზები თუ იყო? არა, რა ვიცი, ნორმალური იყო ყველაფერი ჩემთვის. ესე რომელ ფაკულტეტზე აბარებ? აა, ეგალიცკი. ჩემთვის კომფორტული გარემო იყო. ჩვენი არის, კარგი იყო. აა, და ტესტი როგორი სირთულის იყო? არ იყო ძართული, ნორმალური იყო. ახლარუზები თუ იყო თქვენ? არანაირი, ყველაფერი კარგად იყო საერთოდ. და რა პროფესიაზე აბარებ? იურიდიული. როგორი გარემო დაგვდათ საგამოცდო? ნუ ერთადერთი ის იყო, რომ ძალიან ხმაური შემოდის შიგნით და ცოტა ხელს უშლის აბიტურიენტებს მუშაობაში. დანარჩენი ყველაფერი იყო სტაბილურად და ყველაფერი გამართული. ნუ ტესტი მაგარი იყო რთული. როგორი გარემო იყო გამოცდაზე გეთხარი? ძალიან კარგი. ტესტი როგორი იყო? რთული იყო? ხარვეზები იყო თუ არა? რა ვიცი, ჩემთვის საშუალო იყო. ხარვეზები თუ დაფიქსირდა? ხო. ტესტი არავით არ ხარვეზი. ა თქვა ისე ხმაური ან სიცხე თუ გაწეხარ? არა, არა. და სადავარებ რა ფაკულტეტზე გეთხარი? გეოგრაფიულზე. ძალიან კარგი სიტუაცია იყო, არავით არ გადაწერა დამკვირვებლების შესაბამისად და არა, ხმაური არ შემოდიოდა. ცოტა გარედან იყო ქარის ხმაური, მაგრამ საშუალება ჰქონდა ნორმალურად გვიაზრონა და ჩვეულებრივად კარგ პირობებში ჩაგვეტარებია გამოცდილი. ტესტი როგორი სირთულის იყო? ნორმალური სირთულის იყო. ხარვეზები თუ იყო? აა, მე პირადად არ მქონია, მაგრამ ბავშვები ცოტა შეუძლოთ იყვნენ, ზოგადად გავიდა წალი მოითხოვეს, მაგრამ ყველაფერმა კარგად ჩაია. დაბარებ. რომელ ფაკულტეტზე? აა, მე თბილისში ვაბარებ ფიზიკური მედიცინა და რეაბილიტაციის ფაკულტეტზე. და ცხელოდა თუ რა ყველაფერი რიგზე? თქვენთვის ხნ არისო გაგრილებისთვის, მადამ. კი, მაგრამ ანუ მე ცოტა უკანონ ჯექითა ჩვენ არ მოძიოთ. ტესტი როგორი იყო? რთული იყო? ხარვეზები თუ იყო? აა, რაც არა. ანუ თუ იცი ყველაფერი მეტია. სადაბარებ? რომელ ფაკულტეტზე? აა, ენერგეტიკამდე. როგორი გარემო იყო გამოცდაზე მოკლედ გითხარი? კარგი ძალიან. ტესტი თუ იყო რთული ან ხარვეზები თუ იყო? არა, არა, საერთოდ არ იყო რთული და საკმაოდ მარტივი იყო. და სადაბარებ რომელ ფაკულტეტზე? ბიზნესზე.